Ucilno da nadgavel im nabedjevsio, reagireba muaktinon am temas an dakavshevda micena ucilnoba samartsebuli forma, absolutulad gamokhatavem zaobas, amasan dakavshirebit ak aranairi sarqopila, me piradat ver davinakhe, veraperi satsina agdebo. Pirikit zalyan mondomebulebi arian titonas da miwesalmebia am nabedjevs, nakhot აქ ცოტა პროცედურული ყოფილა ეს ყველაფერი, უნდა დაიბარონ ყველა, აბსოლუტურად გამოკითხები იქნება. პოლიციელებს იდენტიფიცირება ყველა ტელევიზიის მხრიდან არის მოხდარია. ყველა ტელევიზია ჩანს, ყველა სახე აბსოლუტურად. დღეს ჩვენ მივაწოდეთ სრული ინფორმაცია მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით. აღწერეთ ის შემთხვევა, რაც განხორციელდა სასამართლო სასადილოს დარბაზში. Და რა თქმა უნდა, ჩვენ დავინახეთ მზაობა იმისათვის, რომ საქმეს მიეცეს მსვლელობა და მივიღოთ სამართლიანი შედეგი, რაც ჩვენ მოთხოვნასაც წარმოადგენს. დანაშაულში მონაწილე არის ყველა ის პირი, რომლებიც კადრებში ყველა ჩვენგანი უყურებდით და მათი მხრიდან ძალადობის ფაქტებს ჰქონდა ადგილი.